მოგესალმებით, დღევანდელ ვიდეოში გაჩვენებთ გასწავლით როგორ დავაყენოთ Windows-ის ყველა საჭირო დრაივერი ერთი დაწყაბებით, ასე ვთქვათ. ამისათვის დაგვჭირდება ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული პროგრამა Driver Pack Solution-ი. შევდივართ ამ პროგრამის ოფიციალურ გვერდზე და ვიწერთ აი ასე. შემდეგ ვუშვებთ ამ პროგრამას. ძირითადად ეს სჭირდებათ ხოლმე ახალგადაყენებულ Windows-ზე, როცა სათითაოდ დრაივერების ყენება რთულია. სუსტი დრაივერის მოძებნა და ეს პროგრამა ავტომატურად ეძებს ყველა იმ დრაივერს, რომელიც აკლია Windows და თქვენი თანხმობის საფუძველზე ავტომატურად აყენებს ამ ყველა დრაივერს, რაც საჭიროა კომპიუტერისთვის. აი ამ პროგრამის გაშვების შემდეგ გამოგვიტანს მსგავს ფანჯარას. აქ თუ დავაწვევით ავტომატურად დაყენებას, პროგრამა ავტომატურად დააყენებს ყველა მოძიებულ დრაივერს, რასაც თვლის, რომ აკლია კომპიუტერს Windows. ამ შემთხვევაში დავაწვევით აქ მე დავაწვევი Expert Modes და აქედან ავირჩევ იმ დრაივერებს, რომელიც მჭირდება მე. მაგალითად, ესენი არ მინდა და დავაყენებ აი ამ 4 დრაივერს. აქ გამოგვიტანა შენიშვნა, რომ Google Chrome უნდა იყოს დახურული ამ დრაივერების დაყენებისას. დავაწვევით დიახს, გაგვითიშავს Google-ის და დაიწყებს ინსტალაციას ამ დრაივერების. აი ამის დაყენების შემდეგ მოგთხოვს სავარაუდოდ კომპიუტერის გადატვირთვას და ამ პროცესს დავეთანხმებით და სულ ესაა. მადლობა რომ გვიყურებთ. თუ რაიმე ვერ გაიგეთ, დაწერეთ კომენტარებში და დაგეხმარებით. სამწუხაროდ ვიდეოს ბოლომდე ვერ გადავიღებ ამ შემთხვევაში და თუ რამე გაუგებარი იქნება, კომენტარებში დაწერეთ და მოგწერთ.